حاسبه ده اسيت كويس مختارك يعني انا شيء حاسبه مختارك خاطر ده ساينتيرس رو بخيري سوبلابس مخربي تو اسيت كوات فقيت ان ارتيرتوبس როგორც წესი რადიკალურ ოპოზიციაში გადადიან ხოლმე ანუ რადიკალურად უპირისპირდებიან იმას ვისაც ადრე მხარს უჭერდნენ არც ყოველ შემთხვევაში ჩვენს ოპოზიციაში მრავალი ასეთი ადამიანი რომელიც მანამდე თქვა მიხეილ სააკაშვილის გვერდით იყო დაშინებული ამოფრჩეველი სულ არის საუბარი რომ ამოჩეველი არის დაშინებული. როგორ გასაგებია რომ თქვათ სამსახურიდან გაგდება? აი არის ეს მართლაც ის ფაქტორი რომ მათ შესაძლებელია არჩევნების შედეგზე ზეგავლენა მოახდინოს, ანუ ადამიანი არ უჭერს ხარს, მაგრამ იმის გამო რომ დაშინებულია, წავიდა და რომელიღაცა პარტიას დაუჭირა შემოხაზა. დაშინება მოქმედებს. მე არც ახლა რამდენად და როგორ არის ადამიანი დაშინებული, ან რა კონტროლის მექანიზმებია, რომ თქვა ვის მიცა ხმა ის გაარკვიოს, რომელიმე პარტია მანუ მიცა თუ არა მას ხმა. ეს არ ვიცი, მაგრამ შიშის ფაქტორი არის, იმით რომ გამოკითხების დროს ახლაც რო დადიოდნენ, რამდენიმე ადამიანმა მითხრა, რომ მე ვთქვი ის, ნუ არ ვამბობ რა, მაგრამ რეალურად არ ვაპირებ ხმის მიცემას. მაგრამ თქვი იმიტომ, რომ ჩემი შვილი მუშაობს აქ და ვერ ესე არ მეთქვა, შეიძლება ასე ვთქვა, მას პრობლემები შექმნა სამსახურში. ამიტომ შამშის რეალურად ხედავ და საფუძველი აქ. უბრალოდ მე რა არჩევანს აკეთებს, იცით, ის არც მე მეტყვის ალბათ და არც არავის, იმიტომ რომ გასაგები ერთ-ერთი მიზეზი აქვს, რატო არ ამბობს და მეორე მიზეზი აქვს, რატო არ ამბობს. არჩევანი პრინციპში ესეც არის, არა მარტო საქართველოში, რომ არჩევანი პირადი საქმეა ადამიანის და მე არც ვეკითხები ხოლმე ვის მიცა ხმა და ვის დაუჭირა ხმა. ხოჩეს NDI-ის გამოკითხვაში, რომელიც ცოტა ხნის წინ ჩატარდა, იქ იყო ძალიან საინტერესო მონაცემი, რომ გამოკითხულთა საკმაოდ დიდი პროცენტი ამბობდა, რომ ის საკუთარი პოლიტიკური არჩევანის შესახებ ოჯახის წევრებსაც კი არ ელაპარაკება. ხა ჩვენ ყველას გვახსოვს თქვა 90-იანი წლების დასაწყისი, როდესაც პოლიტიკური სიმპათიების გამო ოჯახებიც კი დაანგრეულა, იმიტომ რომ თქვა ცოლი რაღაცა ერთს უჭერდა მხარს, მეუღლე მეორეს უჭერდა. ეხლაც არის ასეთი სიტუაცია, რომ თქვა ოჯახებში პოლიტიკური ტემპერატურა იმდენად მაღალია, რომ საერთოდ ოჯახის წევრები ერთმანეთს პოლიტიკაზე არისაუბრებიან. კი, არის, ახლა და ეგეთი ოჯახები როგორ არსებობენ ძალიან მიგვირს ეს. მე უბრალოდ ახლა მართალი გითხრათ, ჩემ გარშემო ახლა ცოლქმარი არ მინახია მდგომარეობაში, მაგრამ თქვა მშობლები და შვილების თემა ამ თუ ერთ ოჯახს ცხოვრობენ, ეგ განსხვავებული აზრი მინახია. ამიტომ საერთოდ არ ლაპარაკობენ პოლიტიკაზე. იცით რა, ხელისუფლება მოახერხა ერთი რაღაცა, ერთი პერიოდი მოახერხა სერიოზულად, რომ აჩვენა ახალგაზრდობას, რომ ყველაფერი, რაც თქვათ, ჩემით და თქვენი თაობის არის ეს ყველაფერი, არასწორია, ანუ ქვენს და მეც მოვდივართ კომუნისტების და მენტალობაც ეკავა თაობა. ისეთი გქონდა ეს ყველაფერი, ამ ყველაფრის შეცვლა გაიზარდა. და ერთი პერიოდი ახალგაზრდობა დაიჯერეს. დაიჯერეს ეს მომენტი, რომ ჩვენ თავს არაფერი არ ესმის, მაგალითად, ნაკლებად ერკვევა საკითხებში. აი ამ გაფუჭებული მენტალობის გამო, ასე ვთქვა. ამიტომ შეიძლება ხელი შეუწყოს კიდეც, თქვა, აი მე რასაც ვახსენე, შვილების და მშობლების შორის, თქვა, განსხვავებული აზრის ჩამოყალიბებას და ასე შემდეგ. თუმცა როგორც წესი მე ყოველ შემთხვევაში რაც წამეკითხავს, თქვა, არჩევნებზე უფრო ასაკოვანი ადამიანები დადიან ხოლმე, ეს მოწესრიგებულად და ახალგაზრდები ნაკლებად შეუმიდიან ხოლმე, იმიტომ რომ ასაკოვან ადამიანს არჩევნებში ხედავს თავის მეტ ფუნქციას. თქვა, იცით რა, ადამიანს ყველაზე დიდი ტრავმა რაც არის, როდესაც მას ფუნქციას წართმენ და არანაირი ფუნქცია არ გააჩნია. ახლა კაცებს და ქალებს შორის განსხვავება ზუსტად ეგ არის, კაცს გაცილებით კინოულად განიცდის პენსიაზე გასვლას და ქალი ნაკლებად, იმიტომ რომ ქალს ოჯახში ფუნქცია აქვს და კაცი უფრო შეიძლება ფეხებში ედებოდეს საკუთარ ოჯახის წევრებს ძალიან განიცდია. და ახაც ჩვენ ძალიან ცუდი სიტუაცია, მე ვგულისხმობ, ჩვენ მეორედ სიტუაცია, თქვათ, მოდი ესე ვთქვათ, 95 წლიდან 65 წლამდე უზარმაზარი რაოდენობის მამაკაცების უმუშევარი ან დაუსაქმებელი. ანუ არც საპენსიო ასაკია, არც ის ასაკია, რაც იმაზე რომ შეხვიდეთ, თქვათ, საიტზე, სადაც ცხადდება სამსახურები, არც იქ და არსად ესენი პრაქტიკულად არაფრად აღარ ითვლებიან. ეს ძალიან ძიმეა, რა თქმა უნდა. და ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც პრინციპში ხვალ არჩევნებზე ალბათ მივლენ,
ვისმის სამეხმას არ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესენი გაბრაზებული და გაბრაზებული კი. ფუნქცია ადამიანი ქვეყანაში. ფუნქცია ადამიანის დატოვება, ეს არის ყველაზე, ასე ვთქვათ, საშინელი დათქვა, რა თქვით, რომ აი უფრო ასაკოვანი ხალხი და ეს იმათვის კიდე ერთი დამატებითი ფუნქცია, რა თქმა უნდა, ეს ბაბუას რატო უყვარს შვილიშვილი, ეგრევე ფუნქციას იძენს, ანუ შვილიშვილს ჭირდება ბაბუა ძალიან. და ასე შემდეგ, ეს ჩვეულებრივი მომენტია ადამიანის. თქვენ ქალები და კაცები ახსენეთ, ქალი და კაცი ხო განსხვავებულად აკეთებს, თქვათ, არჩევანს, თქვათ, ხო ითვლება, რომ მამაკაცები მაინც უფრო გონებით ხელმძღვანელობენ ხოლმე არჩევანის გამო. ქალები ინტუიტიურადო და საერთოდ ითვლება, რომ თქვათ, ქალის არჩევანს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ საზოგადოებაში უმრავლესობა ყოველთვის ქალები არიან, ნუ ასე ხდება ხოლმე. ქალი როგორ აკეთებს არჩევანს? ასევე ემოციურად და ასევე არაგონებით? სიყვარულით. ვიცით, ჩემი ლაბარგა ზოგადად ამორჩევაზე და ზოგადად ქართულ პრობლემაზე ემოციური არჩევანზე გაკეთება. ქალს ერთი განსხვავებით კაცგან ისე, რომ მეტად აქტიურად ჩართული ხდება, არის თუ ჩართულია, უფრო აქტიურია. რა თქვა, ნახეთ, აი კორპუსში ვიღაცები დანიშნეს, ხო, წარმოადგენლები. უმრავლესობა ქალები არიან. ზოგადად მე კაცი არ მინახია ყოველ შემთხვევაში. ყველა პარტია ძალიან სერიოზულად იყენებს, ასე ვთქვათ, ქალების რესურს პოლიტიკაში, ასე ვთქვათ. ანუ თავიდან ბოლომდე ჩართულები არიან როგორც ემოციურად და ეს იცით სხვანაირად აიხსნება ალბათ. კაცი ეშინია მარცხის ნებისმიერ შემთხვევაში. ქალს მარცხის არ ეშინია. როგორც წესი. იმიტომ რომ სუსტი ქალი თავის ბუნებასთან ახლოს აქვს, ქალი სუსტი უნდა იყოს. ეს უსტი კაცი უკვე ბუნებიდან გადახვევა და ამიტომ კაცი უფრო ფრთხილობს რაღაცების ქმედების, რაღაცის გაკეთებისას, რომ აი ეს არ მიეწეროს, ეს რომ ის არ თუ ისეთი ძლიერი დაძაზე ჭკვიანია, იმიტომ რომ ქალი თუ აღმოჩნდა, რომ არ არის ძლიერი და სუსტია, ეს ასე ვთქვათ, მის საიდენტიფიკაციო ნიშნებს არ არის და აი კაცთან სერიოზული პრობლემა ჩნდება. ამიტომ ქალები უფრო გაბედულები არიან, აქტიურები არიან, ასე ვთქვათ. და არჩევანსაც უფრო თავს. უფრო შეუძლია თუ სამართლობრივი წინააღმდეგ ვთქვათ, გამოსვლაც, თქმაც, მეცაც გეტყვით ქუჩაში ვიღაც უსამართლობრივი ფაქტი რო იყოს, ქალი უფრო აქტიურად ერევა, ზუსტად იმის გამო, რომ მარცხის განცდა იქ სხვანაირია. ჩვენ ისევ რეკლამაზე გავალ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. გადაცემა ჩვენ დაბრუნდა ეთერში, მე თამარ ჩიქოვანი ვარ, ბატონი ზურაბ ხეიძეა ჩემი სტუმარი. ყველა ამბობს, რომ ყველა არ ყოველ შემთხვევაში პოლიტიკოსების ის ნაწილი, რომელიც არჩევნებში მონაწილეობს, ამ მრჩევლს უმტკიცებს, რომ ეს არჩევნები ძალიან მნიშვნელოვანია. სხვადასხვა გამოკითხვით თითქოს 70%-ზე მეტი ამ მრჩეველი აპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. თქვენ როგორ თვლით, რამდენად შეძლეს მართლაც არჩევნებში მონაწილე ადამიანებმა ჩვენი დარწმუნება, რომ 30 მაისს მნიშვნელოვანი არჩევნები, ეს არის ტესტი დემოკრატიაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მართლაც მივა 70% არჩევნებზე? როგორი წინადგზნობა გაქვთ, როგორ თვლით? როცა წინადგზნობებით საუბარი არ გიყვართ. არ მიყვარს, ხო. რაც შეიძლება ის რომ არწმუნებენ მნიშვნელოვანია, გასაგებია, ჩვეულებრივად თავის ამ მრჩეველის მიყვანა ყველას უნდა და ვერ იტყვის სხვა სიტყვებს, ხო, თქვა უმნიშვნელოა და ისე რა მნიშვნელოვანია. ამას არ იტყვის, ეს ჩვეულებრივი იმისათვის რომ მაქსიმალური მობილიზება გააკეთოს თავისი ამ მრჩეველის. ესეც ჩვეულებრივი მოვლენა, ასე ვთქვათ, პოლიტიკოსების მხრით. თქვენი აზრით არის ეს არჩევნები მართლა მნიშვნელოვანი? აი თქვენთვის რა მეცვლილებას ელით, აი რა შეიძლება გამოჩნდეს? იმიტომ რომ ნუ აი რაც იწერება, რომ 2008 წლის შემდეგ ეს არის პირველი არჩევნები, თქვათ, აი ფატალური მოვლენების შემდეგ, რომ დასავლეთ მომდე დაინახოს, რომ აი არჩევნები შეიძლება ამ ქვეყანას ჩატარდეს ღია და დემოკრატიულად, რომ ეს ტესტია. არის ეს მართლაც ტესტი? და რომელი არჩევნების წინ არ იყო ეს ფრაზა, რომ ტესტია? მე რაღაც იგივე ფრაზები მახსოვს, უბრალოდ აქ მართლაც საკითხავ, რომ თუ ეს არის არჩევნები ტესტი, მაშინ ვაღიარებთ, რომ წინა არჩევნები
იყო თქვა ანტესტები. Ну, არაფერს ნიარა, ну, ცუდად ჩატარებული ხო?